მოდით ვნახოთ მეგობრებო, რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის. ვნახოთ აბა. რა მესიჯი აქვს სამყაროს თქვენთვის? პირადი კონსულტაციის მსურველებმა მომწერეთ პირადში. მეტად გწამდეს შენი სურვილების, მეტად გწამდეს შენი ოცნებების შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, მეგობრებო, ჩვენ საკუთარ თავს იმას ვერ დავაჯერებთ, რაც უბრალოდ არ არის, ხო? და ხელოვნურად საკუთარი თავის მოტყუება, რომ აი მე მჯერა, მე მწამს, ესეც ერთი დიდი სისულელე და სიცრუე არის, მაგრამ აი გულით უნდა დააჯეროთ საკუთარ თავს, იმიტომ რომ ნეგატიური გამოცდილება არ ნიშნავს იმას, რომ ეს ნეგატიური გამოცდილება ისევ განმეორდება, ხო? გასაგები არის ნეგატიური გამოცდილება, ნეგატიური მოვლენები, რომლებიც მოხდა თქვენს რეალობაში, ეს ყველაფერი იყო თქვენი გაკვეთილი, რამაც რაღაც გასწავლათ, დაგანახათ თქვენი შეცდომები რა კუთხით მოდის, ხო? მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ რაღაც არ გამოგივათ. გჯეროდეს დაუჯერებლის და გაუშვი წარსული ნეგატივი. წარსული გამოცდილება არის მხოლოდ და მხოლოდ წარსული გამოცდილება. და всё, ამაზე მთავრდება. ხანდახან ეს არის გაკვეთილი, ხანდახან ჩვენ უბრალოდ არ ვიყავით მზად კონკრეტული სურვილისთვის, მაგრამ ახლა დროა გჯეროდეს იმის, რაც შენ დაუჯერებელი გგონია. სხვათა შორის ამაში შეიძლება დაგეხმაროთ საბლიმინალები, რომელთა შესახებაც მაქვს ვიდეო.